მამაც ქალაქში მუშაობს და დედაც. დედა სწავლობს კიდეც და მუშაობს კიდეც. მე და ალექსი კიდევ პაპასთან ვარ სოფელში. ალექსი პატარა. თუაც არ იცის. პაპა მეუბნება თულა შენს გიძნელდებაო. მაგრამ არაფერიც. ერთი, ორი, სამი, შვიდი, ცხრა. ერთხელ პაპამ თქვა, ქვევრი უნდა გავრეცხო. წყალი ჩაასხდა, თვითონ კიდევ ბაღში შევიდა. ლეხს ჩიტები ეხვევიან და უნდა გავრეკო. მე მითხრა, ქვევრს ყური მიუკდეო. ყური როგორ უნდა მიმეკდო? ეს ხომ ყურია. აი, ხელი მივლია. ხოდა აბა როგორ უნდა მიმეკდო? ავდექი და მეც ბაღში შევედი. ჰი, ქლევზე ერთი საფრთხობელა. შიდან პაპა შარვალი აცვია. ზემოდან ბებოს კაპა. თავზეც მამა ჩემი სეული ქოდი ახურავს. მაგრამ ჩიტებს სულაც არ ეშინიათ. მიდიან და თავზე ასხდებიან. ჰი, რა უნდა მეთქვა? ხო, პაპა მათქვა ჩიტები უნდა გავრეკო და ქვევრს ყური მიუკდეო. წვალი და ყური ვერ მივუკდე. ავდექი და მეც ბაღში შევედი. პაპა მითხრა, რად წამოხვედი და ქვევრს თავი რატომ დაანებეო? მე ვუთხარი, აი თავი ზედმა ბიამეთქი. პაპა მითხრა, სულ ელე გოგო ხარო. ახლავე გაიქეცი და ქვევრში ჩაიხედეო. გარიქეცი. ჩავიხედი და ქათმები ფარტხალებდნენ. მაშინვე პაპას დავუძახე. მოვიდა. ჩემსვა შეგდო ამოვიყვანეთ. საღამოთი ბებო რომ მოვიდა, მე ვუთხარი, ქვევრში ქათმები ჩაცვივნენ მეთქი. დაიხრჩვნენო? პეთკი. პაპამ თქვა, ლიას ბრალიაო. მე ვუთხარი, ჩემი ბრალი არ არის მეთქი. ბებო მითხრა, ქვევრისთვის თავი არ უნდა დაგენებებიაო. მე ვუთხარი, არ დავანებე, აი თავი ზედა მაქვს მეთქი. ბებომაც ბევრი იცინა და პაპამაც. მეც ვიცინე, თუ კარგი იყო. მითხრა, შენი იმედი თავარო. პაპამ თქვა, ეგ რომ არა მყოლოდა, ქათმები შიგ ჩაიხრჩვებოდნენო. მუდამაც ჩემი იმედი აქვს პაპას. ტელევიზორს რომ ჩართავს ხოლმე. ჩართვა მეც ვიცი. მაგრამ პაპა მიშლის. გააფუჭებო. მე და ვრად უნდა გავაფუჭო? ერთხელ მე და ალექსი მჩავრდეთ და ვუყურებდით. პაპა მაშინ ქუჩაში იყო. შემოვიდა და გაგვიჯავრდა. ტელევიზორის საქმეს თქვენ ვინ გეკითხებათო? რატომაც არ გვაკითხებენ. როცა პაპა გარეთ დასეირნობს, სწორედ მაშინ იცის ხოლმე ყველაზე კარგი კინოები. მეთქვა? ო, ერთხელ ტელევიზორს ვუყურებდით. ალექსიც კიდევ არაფერიც არ ისმის. ცოტა ხანს ვუყურებს და მაშინვე ძილი მოერევა. ხოდა პაპა მეუბნება, ადექი, შენც დაიძინეო. მე თავს მოვიმტირალებ ხოლმე და პაპაც აღარაფერს ამბობს. მერე ვუყურებთ.
მოხურებთ და პაპასაც ჩაეძინება. ხო და ერთხელაც ჩაეძინა. ბებო შინ არ იყო და ლოგინთან მემივიყვანე. ფიცზე ხელი ჩავავლე და ისე მივიყვანე. გაუხარდა და ასე მითხრა: პაპას შვილი ხარო. დილას დედა ჩამოვიდა თბილისიდან. ასე თქვა: ახლა უკვე დიდი გოგო მყავს, ქალაქში უნდა წავიყვანო და სკოლაში ვატარო. მე არაფერსაც არ წავალ. პაპას შვილი ვიღა იქნება. უჩემოდ ვინ მოულის პაპას. თუნდაც ალექსი წაიყვანან ქალაქში. თვა იმან არ იცის. პაპა მეუბნება: თვა შენს გიძნელდებაო, მაგრამ ერთი